დღევანდელ დღეს, რაც მინდა რომ გაგიზიაროთ, ეს არის ის სერია, რაც ჩვენ კარგახანია დავიწყეთ ეკლესიაში და ვსაუბრობდით და სხვათა შორის ბანაკში და ძირითადი თემა ამ თემაზე ვსაუბრობდით. დღეს მე რწმენას მინდა შევეხო, იმიტომ რომ ეს ბოლო დრო ღმერთი მიმახვილებს ძალიან სერიოზულად ყურადღებას ამაზე. ჩვენ ვართ გამარჯვებულები, მაგრამ არის ერთი მაგრამ და ამაზე მინდა დღეს ვილაპარაკო. მარტო იმის თქმა, რომ მე გამარჯვებული ვარ, ეს არაფერს არ მომიტანს. იცით რატო? ღმერთს არ უნდა რომ მე ვილაპარაკო რომ გამარჯვებული ვარ. ღმერთს უნდა რომ მე გამარჯვებული ვიყო რეალობაში. გასაგებია? წმინდა წერილი ამბობს და ეს ერთ-ერთი კარგი თარგმანი არის, როცა პირველი იოანეს წერილის მესამე თავის პირველი მესამე მუხლები საყვარელო ნახეთ როგორი სიყვარული მოგცა მამამ, რათა გვერქვას და ვიყოთ. ყველა თარგმანი ასე არ თარგმნის. ზოგიერთ თარგმანში წერია, რათა ვიყოთ ღმერთის შვილები. მაგრამ ქართული კარგად გამოხატავს, სხვათა შორის ბერძნული ტექსტი, ბერძნული ენა არის ძალიან მრავალფეროვანი და მრავალაზრობრივი. ერთი სიტყვა რამდენიმენაირად შეიძლება იყოს გამოყენებული და ნათარგმნი. სხვათა შორის ბერძნული ტექსტი, რომელზედაც დაწერილია ახალი აღთქმის წერილები, ტოვებს ამის შესაძლებლობას, რომ ეს ტექსტი ასე იყოს საკითხული და გაგებული. რომ ნახეთ როგორი სიყვარული მოგცა მამამ, რათა გვერქვას და ვიყოთ. იცი, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ვილაპარაკოთ, რომ ჩვენ ღმერთის შვილები ვართ. ამენ. დიდება უფალს. ამაში ცუდი არაფერი არ არის. მაგრამ შეიძლება ვერასდროს ვერ ვისარგებლოთ შვილობის ძალაუფლებით. შეიძლება გვერქვას ღმერთის შვილები და ვცხოვრობდეთ მონებივით. გასაგებია? მაგრამ წმინდა წერილი ამბობს, ჩვენ კი არ უნდა გვერქვას ღმერთის შვილები. არ უნდა ჩვენ უნდა ვიყოთ კიდეც ღმერთის შვილები. ანუ ღმერთს უნდა რომ ის რაც გვაქვს, ის რეალობაში იყოს გამოყენებული. ეხლა სწორედ ამას მინდა შევეხოთ დღევანდელი ჩვენი თემა იქნება ეკლესიაში, რაზეც ჩვენ უნდა ვისაუბროთ და რაზეც მე მთელი კვირის განმავლობაში ალბათ უნდა ვიფიქროთ, ვილოცოთ, გადავერთოთ ამაზე, ჯგუფებში ვიმუშაოთ. ეს არის რწმენა და დღევანდელი ჩვენი თემის სათაური იქნება როგორია შენი რწმენა. ისევ დავბრუნდები იქ, სადაც დავიწყე და იცით ვართ გამარჯვებულები, ამენ. იმაში რო არის ქეთო და კოტეში. ყარაჩოღელები ვართ. ვართ გამარჯვებულები. მაგრამ რა უშლის ხელს? არის რაღაცა, რაც უშლის ხელს იმას, რომ ეს გამარჯვება რეალობაში მოვიდეს. თუ გადაშლით ებრაელების მე-11 თავს, მთელი თავი ამ თავს ეძახიან რწმენის თავს. სულ რწმენაზეა ლაპარაკი. დასაწყისი პირველი მუხლიდან დამთავრებული ბოლო მუხლით სულ რწმენაზეა ლაპარაკი. პირველ მუხლში არის რწმენის განმარტება, ხოლო რწმენა არის მტკიცე დარწმუნება იმაში, რაზედაც ვიმედოვნებ და დადასტურება იმისა, რასაც ვერ ვხედავთ და იწყება მერე და აგრძელებს ავტორი და ამბობს, რომ რწმენის გარეშე შეუძლებელია მე-6 მუხლში ღმერთის სათნოდ ყოფნა, იმიტომ რომ ვინც ღმერთთან მიდის, მას უნდა სწამდეს, რომ ის არის და თავის მაძიებლებს მიუძღავს. და შემდეგ გრძელდება რომ რწმენით ასე აკეთებდნენ, რწმენით აბრაამი, რწმენით მოსე, რწმენით ნოე, რწმენით ეს და სულ რწმენის მაგალითებზეა ლაპარაკი. და როცა თუ იცით ალბათ ეს და ვინც არ იცით, კარგია რომ იცოდეთ, ბიბლია არ დაწერილა თავებად და მუხლებად. ბიბლია არ არის კოდექსი. არ დაწერილა კოდექსად ბიბლია. ბიბლია დაიწერა როგორც წერილები დაიწერა როგორც ჩვეულებრივი წერილები. თქვენ არ წერთ წერილს, როცა ვინმე წერილს წერს, არ წერთ მუხლებს, რომ მუხლი პირველი, მუხლი მეორე, ასე ხო არ წერთ. არა, არც ბიბლია არ ყოფილა ასე დაწერილი, მუხლები და თავები ბიბლიას არ ქონია თავიდან, შემდეგ დაყვეს ის კოდექსად აქციეს, ჩამოაყალიბეს კოდექსად, რომ ადვილი დასამახსოვრებელი გამختارიყო. და მადლობა ღმერთს ამისთვის კარგია ძალიან და როცა ეს დაყვეს, მოხდა ისე რომ მე-12 თავი ებრაელთა წერილისა იწყება მთავრდება რაღაცით და იწყება ახალი აზრი და ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა გადაშალოთ ჩემთან ერთად ებრაელთა წერილის მე-12 თავი და ნახოთ. მე-11 თავი როგორც მე გითხარით არის სულ რწმენის მაგალითები ჩამოთვლილი, რომ რწმენით აკეთებდნენ ასე, რწმენით ამარცხებდნენ სამეფოებს, იქმნოდნენ სასწაულებს, პილს უკეტავდნენ ლომებს, იგერიებდნენ מחვილის პირს, მაგრები იყვნენ ომში, ასე აკეთებდნენ, ისე აკეთებდნენ, დიდება უფალს. და შემდეგ მთავრდება აზრი და იწყება ახალი და მე-12 თავი იწყება ასე. ამიტომ რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ რწმენის მაგალითებს.
ამიტომ ჩვენ როცა ირგვლივ ღრუბელივით ყავს მოწმენი და ვინ არიან ეს მოწმები? ვინც მე-11 თავშია დაწერილი. იცით ეს რა ღრუბელზეა ლაპარაკი? იცით ეს რა ღრუბელზეა ლაპარაკი? მე ადრე მე მგონი გითხარით ეს. სიტყვა ღრუბელი გამოიყენებოდა სინედრიონში. სინედრიონი იყო ესეთი რაღაც. სინედრიონში დაახლოებით 70 კაცი შედიოდა. ეს იყო 70 რჩეული ებრაული საზოგადოებიდან, 70 განსწავლული რაბინი. იქ უბრალო ადამიანი ვერ ხვდებოდა. იქ რომ მომხდარიყავი აუცილებლად დიდი სკოლა უნდა ქონოდა გავლილი და ძალიან დიდი ავტორიტეტით უნდა გესარგებლა თემში, საზოგადოებაში. ეს 70 კაცი რო იკრიბებოდა, მსჯელობდნენ, იღებდნენ გადაწყვეტილებას. მე ერთი კაცი გამოდიოდა კათედრასთან, ამბიონი ერქვა ამ კათედრას. ერთი კაცი გამოდიოდა ამბიონთან, ხოლო შემაღლებულ ადგილზე ზევით უკან ისხდა დანარჩენი სინედრიონი და ისინი მოწმობდნენ, რომ ეს კაცი რასაც ლაპარაკობს, ჩვენ ყველანი ვემოწმებით ამასო. გასაგებია? და ეს კაცი რო დაიწყებდა ლაპარაკს, არავის არ ქონდა უფლება გაეწყვეტინებინა მისთვის. იმიტომ რომ ის თავისას კი არ ლაპარაკობდა. ის ლაპარაკობდა იმას, რასაც ეს 70 კაცი მოწმობდა და ამ შემაღლებულ ადგილს ეძახოდნენ ღრუბელს. იმიტომ რომ ისინი მაღლა იჯდნენ, ღრუბლებში ზიანო, გასაგებია? მაღლა იჯდნენ და მოწმობდნენ ამ კაცზე. და მე მჯერა ხშირად ვახსენებ ხოლმე, თუმცა არ არის დადასტურებული, რომ ებრაელთა წერილი პავლე მოციქულის არის, სტილისტურად ძალიან გავს. და ამ წერილის ავტორი ამბობს, ამიტომ ჩვენ როცა ირგვლივ ღრუბელი ყავსო მოწმეების და ვინ არის ეს მოწმეების ღრუბელი? ვინც მე-11 თავშია დაწერილი. დავითი, თავის ბარაკი, სხვები და სხვები, რომლებიც სასწაულებს ახდენდნენ რწმენით. აქ წერია ერთი რაღაც. ამიტომ როცა ჩვენ ირგვლივ ღრუბელივით ყავს მოწმენი, ჩამოვიცილოთ ყოველგვარი ტვირთი და წამბორძიკებელი ცოდვა. და მოთმინებით გავირბინოთ ჩვენს წინ მდებარე სარბიები. რატო უნდა ჩამოვიცილოთ? იმიტომ რომ თუ არ ჩამოვიცილებ, ეს ხეს შეგიშლის შენ რომ ის გამოვლინებები, რაც რწმენას აქვს, გამოვლინდეს შენ ცხოვრებაში. გასაგებია? გინახავთ გაჭედილი მილი. როცა მილი გაიჭედება, წყალი ვეღარ მიდის, ვეღარ გადის. როცა არხები გადაიკეტება, წყალი ვეღარ აღწევს ადგილამდე. როცა სისხლძარღვები გაიბიდნება, დგება ძალიან ცუდი შედეგი. შეიძლება ადამიანს დაემართოს ინსულტი ან დამბლა. რატო? იმიტომ რომ სადინარები გაიჭედა, სისხლი ვეღარ გატარდა და უჯრედებმა დაიწყეს მკვდომა. და რატომ? იმიტომ რომ მოხდა რაღაც არხის გაჭედვა, ვეღარ წავიდა რაღაც, ხელისშემშლელი აღმოჩნდა რაღაც. სხვათა შორის იცოდეთ, იმისთვის რომ ჩვენი რწმენა მოქმედი იყოს, იმისთვის რომ ჩვენი რწმენა რეალური იყოს, იმისთვის რომ ის ყველაფერი, რასაც ებრაელების წერილი ამბობს, კი არ ვიცოდეთ მარტო, რეალურად იყოს ჩვენს ცხოვრებაში, არსებობს ხელისშემშლელი რაღაცეები. არის რაღაცეები, რაც ამას ხელს უშლის. და ღმერთს უნდა რომ ის რაც ხელს უშლის, მოშორებული იყოს. აი სოფელთან გვაქვს ყველას თითქმის შეხება, მე დავიბადე და გავიზარდე სოფელში. გაგიწმენდიათ არხი, რომელიც რაღაცის გამო შეგუბებული ან ნაგავია, იქ ჩაგდებული რაღაცა აგდია და როცა მოაშორებ ამას და წყალი რო დაიწყებს დინებას და წყალი მიდის. იცი, არის რაღაცეები, ჩემო მეგობრებო, ჩვენ ცხოვრებაში, რომელიც ხელს უშლის ჩვენს რწმენას. ხელს უშლის. და დღევანდელი სიტყვა, რაც მე მინდა გითხრათ და გაგიზიაროთ და დამეხმაროს ღმერთი, რომ ის გადმოგცეთ, მართლა რაც ღმერთმა გულში ჩამიდო და ღმერთმა გამიმახვილა ამაზე ყურადღება, დასვი შეკითხვა, როგორია შენი რწმენა? თუ გადავშლით იაკობის წერილს, მოდი გადავშალოთ იაკობის წერილი. იაკობის წერილის მეორე თავი, მე-14 მუხლი. ზუსტად ამ რაღაცებზე ლაპარაკობს იაკობიც და მოდი ამით დავიწყოთ და გავაგრძელოთ. მე-14 მუხლი. ჩემო ძმებო, რა სარგებელია თუ ვინმე იტყვის რომ რწმენა აქვს, მაგრამ საქმენი არ გააჩნია. ანუ ეს რწმენა, ამ რწმენას არაფერი არ ადასტურებს. ამ რწმენას არაფერი არ უდგას უკან, მარტო რაღაც ჯერა.
იაკობი ამბობს, რა სარგებელია თუ ვინმე იტყვის, რომ რწმენა აქვს. კი არ ამბობს, რომ რწმენა აქვს მასო. არა, ის ამბობს, რომ აქვს რწმენაო. თუმცა ეს რწმენა თავისთავად არ არის. და აი იქვე სვავს მერე შეკითხვას. კიდევ ერთხელ წავიკითხავ, ჩემო ძმებო, რა სარგებელია თუ ვინმე იტყვის, რომ რწმენა აქვს, საქმენი კი არ გააჩნია. განა ამ რწმენას და ახალი თარგმანი ამბობს, განა ასეთ რწმენასო. თუ წაიკითხავთ ახალ თარგმანში 2015 წლის თარგმანში, ზუსტად ესეა დაწერილი, მოდი წავიკითხავ. თქვენის ნებართვით. იაკობის 2:14. ჩემო ძმებო, რა სარგებელია თუ ვინმე იტყვის, რომ რწმენა აქვს, საქმენი კი არ გააჩნია. ასეთ რწმენას არ ძალუც მისი ხსნაო. აქ უკვე დასკვნა წერია. იაკობი ამ თარგმანში თითქოს იაკობი კითხვას სვავს, განა ასეთ რწმენას და ეს ამ თარგმანში პირდაპირ წერია, ასეთ რწმენას არაფერი არ შეუძლია. ასეთი რწმენა არ მოქმედებს. ასეთი რწმენა შეიძლება ცოტა უხეში გამოთქმა გამოვიყენოთ, როგორც საკუთარ ყურებს ვერ დაინახავს სარკის გარეშე. ისე ასეთი რწმენა არ იმოქმედებს არასდროს. წმინდა წერილი ამბობს, რომ ასეთ რწმენას მისი ხსნა არ შეუძლია. ანუ რას ნიშნავს ეს? რწმენას რაღაც უნდა ედგეს უკან. სხვათა შორის ერთი რამე იცოდეთ. რწმენა თავის თავში, აქვე გეტყვით. რწმენა თავის თავში გულისხმობს მოქმედებას. არა ცოდნას რაღაცის. არამედ რწმენა თავის თავში გულისხმობს მოქმედებას. მოდი ერთი წერილი მინდა გადავშალოთ თქვენთან ერთად. ეს არის მეორე კორინთელების წერილი. თუ ჩემთან ერთად წაიკითხავთ, მეოთხე თავის მე-13 მუხლი. მეორე კორინთელების წერილის მეოთხე თავი, მე-13 მუხლი, აქ ასეთი რამე წერია. და რა კი იგივე რწმენის სული გვაქვს, როგორც წერია, მწამდა და ამიტომ ვლაპარაკობდი. ჩვენს გვწამს და ამიტომ ვლაპარაკობთ. ჩვენ შეგვიძლია სიტყვა ლაპარაკი შევცვალოთ მოქმედებით და ვთქვათ, რა კი რწმენის იგივე სული გვაქვს, მე მწამს და რწმენის შესაბამისად მოქმედებ. გასაგებია? სხვათა შორის ჩემო მეგობრებო, ერთი რამე იცოდეთ, ერთი სენი, რაც ჩვენ თანამედროვე ქრისტიანებს გვჭირს, ეს არის რა იცი, ერთი მწამს, სულ სხვა რაღაცა ჩანს ჩემ ცხოვრებაში. შეხედეთ თანამედროვე ქრისტიანებს, შევხედოთ ჩვენს თავს. ერთი არ ამწამს და მეორეა რა ჩანს ჩემ ცხოვრებაში. რა მოქმედებს ჩემ ცხოვრებაში. და სხვათა შორის ერთი რამე იცოდეთ, ღმერთს სულ არ აინტერესებს შენ რა გწამს. ღმერთს უფრო ის აინტერესებს რა ჩანს შენ ცხოვრებაში. რა მოქმედებს შენ ცხოვრებაში. სამწუხარო თანამედროვე ნომინალური ქრისტიანები, სამწუხარო თანამედროვე ეპოქაში მცხოვრები ქრისტიანები ჩვენ რწმენას ვეძახის იმას, რასაც ვლაპარაკობთ ხშირად. იმიტომ რომ ვიცით დოქტრინა, ვიცით შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ რწმენის პრინციპები, რამდენიმე პუნქტი, პირველი პუნქტი, მეორე პუნქტი, მესამე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემიძლია ჩამოგიყალიბოთ ჩემი რწმენა, შემიძლია გითხრა რწმენის მრწამსი, სარწმუნოების სიმბოლო. წამს ერთი ღმერთი, ესა მამა ყოვლისა მპყრობელი, შემოქმედი ყოველი ხილვისა და უხილავისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ერთი უფალი იესო ქრისტე ჩვენთვის, რომელიც მოევლინა ჩვენთვის ამ დედამიწაზე, დაიტანჯა პონტოელი პილატეს მეშვეობით ასე შემდეგ. და შემიძლია ეს პუნქტები ჩამოვყვე, მე შემიძლია გამოვხატო ჩემი რწმენა, მაგრამ მეორე მხარე სამწუხაროდ ჩანს კი ეს მოქმედებს კი ეს, რეალურია კი ეს ჩემ ცხოვრებაში. მე შემიძლია ვილაპარაკო, რომ გამარჯვებული ვარ. მაგალითად ბიბლიის სკოლაში მე ვასწავლიდი წლების განმავლობაში რწმენის თემას და ჩემი საყვარელი თემა არის და სამნაწილად გქონდა ხომ რწმენის თემა გაყოფილი. პირველი ჩვენ ვლაპარაკობდით რა არის რწმენა, მეორე ჩვენ ვლაპარაკობდით რომ რწმენის ახსარებაზე და მესამე ჩვენ ვლაპარაკობდით რწმენის საქმეებზე. რა არის რწმენის ახსარება? უნდა ილაპარაკო ის, რასაც წმინდა წერილი ამბობს შენზე. წმინდა წერილი ამბობს, რომ მე ღმერთის შვილი ვარ. ამენ. დიდება უფალს, მე ღმერთის შვილი ვარ. მე ვილაპარაკებ, რომ მე ვარ ღმერთის შვილი, მე ღმერთის შვილი ვარ. მეორე, წმინდა წერილი ამბობს, რომ მე განკურნებული ვარ.
იმიტომ რომ ესაიას წინასწარმეტყველების 53 თავის პირველი მეხუთე მუხლები ამბობენ, რომ მისი ჭრილობები ჩვენ განვიკურნეთ. ამენ. მე განკურნებული ვარ. შემდეგ წმინდა წერილი ამბობს, რომ მე მისი მემკვიდრე ვარ. და მე ვიწყებ ლაპარაკს, მე მისი მემკვიდრე ვარ. მაგრამ უკაცრავად და მინდა შეგეკითხოთ. რეალობაში ეს მოგვისინჯავს როდისმე რას ნიშნავს? რეალობაში ეს ყოფილა ჩვენ ცხოვრებაში? რეალობაში ჩვენ ცხოვრებაში გიგრძნია თავი როგორც ღმერთის ძე? და მოქმედებს კი ეს ასე ხშირ სამწუხაროდ ხშირად ხვდები, რომ მიუხედავად იმისა, რომ იცი რომ ღმერთის ძე ხარ, იცი რომ ღმერთის შვილი ხარ, იცი რომ განკურნებული ხარ, რეალური ცხოვრება სულ სხვას ლაპარაკობს. რეალური ცხოვრება ძალიან განსხვავდება ამისგან. მაგრამ ეს რატო ხდება, იცით? ეს ხდება იმიტომ, რომ ჩვენს რწმენას ყავს ძალიან ბევრი მტერი. თუ ჩვენ ვიქნებით კონფორმისტები მტერთან, ჩვენი რწმენა დარჩება ისეთი მკვდარი, როგორიც მას უნდა რომ იყოს. სხვადასხვა ეს ერთ-ერთი საშიში თემა არის ქრისტიანებში და მინდა რომ გითხრათ. გადაამოწმე როგორია შენი რწმენა. გადაამოწმე სულ ყოველთვის. სხვადასხვანაირია რწმენა. სხვადასხვანაირი რწმენა არსებობს. აი მაგალითად ზოგს საერთოდ არ აქვს რწმენა. მე გუშინ ხაშურში დაც ვლაპარაკობდი. არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, ურწმუნო არისო, ჩვენ ხშირად ვიძახით, თუმცა მე რაც დრო გადის ურწმუნდები, რომ ურწმუნო ადამიანები არ არსებობენ. პავლე მოციქული როცა ჩავიდა ათენში, დაწერილია მოციქულთა საქმეში, რომ სულით აღშფოთთაო, როცა ნახა ეს კერპებით სავსე ქალაქი. კაცი გაგიჟდა, რაღაც საზიზღრობები ნახა, კერპები. და მისი სული აღშფოთთაო, მაგრამ როცა შეხვდა ათენელებს, მე-13 თავია მოციქულთა საქმის. იქ კი არ დაუწყე, ვაი, თქვენ კერპთაყვანის მცემლებო, თქვენ ურწმუნოებო, თქვენ ასეთებო, თქვენ ისეთებო. პავლე ეუბნება, როცა დავათვალიერეთ თქვენი სათაყვანებელი ადგილები, მივხვდი, რომ ძალიან მორწმუნეები ხართ. იმიტომ რომ ნახე ერთი სამსხვერპლო თქვენი სათაყვანებელი ადგილები რო დავათვალიერე, ნახე ერთი სამსხვერპლო, სადაც იყო კერპი, რომელსაც ეწერა უცნობი ღმერთი. ეხლა ნახეთ, მე მომისმენია ორი ვერსია. პირველი, პავლე მოციქულმა წაუაფერისტა. მომისმენია ასეთი ვერსია. დიპლომატიური ჟესტი გამოიყენა. წაუდიპლომატა მათთან. კი არ უთხრა, მაგრამ წმინდა მოციქული პავლე როცა მივიდა მათთან, მან თქვა, მე მივხვდი, რომ თქვენ ძალიან მორწმუნეები ხართ. რა ქნა პავლე მოციქულმა? თქვა, წაუდიპლომატა? წაუაფერისტა? ნუ ახლა სხვანაირად რო ეთქვა, არავინ არ მოусმენდა. ეთქვა, აი ვიღაც რელიგიური ფანატიკოსი თუ არ მოკლავდნენ, იტყოდნენ რელიგიური ფანატიკოსია ვიღაცა დაიკარგოს აქედან, არავინ არ მოусმენდა. ესე იგი იმისთვის რომ მოესმინა პავლემ წაუაფერისტა. არა მეგობრებო, პავლემ რეალობა ილაპარაკა. პავლემ ის თქვა რაც სინამდვილეში იყო. ისინი მართლა იყვნენ მორწმუნეები. მართლა სწამდათ, მართლა დიდი რწმენა ჰქონდათ, თუმცა არასწორი. თუმცა ის რწმენა არ ეყრდნობოდა რეალურ ფაქტებს. შეიძლება ადამიანი ფანატიკურად მორწმუნე იყოს. უამრავი გვინახავს რელიგიური ფანატიკოსები ამის სახელით, იმის სახელით. მაგრამ პავლე მოციქულმა როცა უთხრა, მე ვიცი რომ თქვენ მორწმუნეები ხართ. და ეს ასეც იყო. ისინი მართლა იყვნენ მორწმუნეები. მართლა იყვნენ მორწმუნეები, თუმცა მათი რწმენა არ იყო ჭეშმარიტი, რეალური. არიან ადამიანები და წმინდა წერილი ამბობს, იაკობის წერილს თუ განაგრძობ ქვევით. მოდი წავიკითხოთ. იაკობის წერილი მე-14 მუხლიდან ქვევით, მე-15 მუხლიდან ვკითხულობ. თუ ძმა და შიშვლები არიან და დღიური საზრდო აკლიათ, რომელიმე თქვენთაგანი კი ეტყვის მათ მშვიდობით იარეთ, გათფით, ისაზრდოეთ. სხეულისათვის საჭიროს კი არ მისცემთ, რა სარგებელია? ასე რწმენაც თუ საქმენი არ გააჩნია, თავისთავად მკვდარიაო. წმინდა წერილი ამბობს.
მკვდარი რწმენა ერთ-ერთი საშიში ფენომენია. ამიტომ გადაამოწმე, იცი, როცა ქალბატონები ეხოზე მინდიან ხოლმე, ექიმი გულისცემას ასმენინებს. გადაამოწმე, უნდა გრძნობდე შენი რწმენის პულსს, ჩვენი რწმენის პულსირებას. მოქმედია თუ არა ის, მოქმედებს თუ არა ის, იძურის თუ არა ის. იცი, გამოიხატება თუ არა ჩემი რწმენა მოქმედებაში, თუ მწამს ასე, მაგრამ ჩემ ცხოვრებაში სულ სხვა რაღაცაა. მე მახსოვს წლების წინ ეს ძალიან ძველი თემაა ჩვენს ეკლესიაში, ერთხელ ჩვენმა ეკლესიის უფროსმა პასტორმა იქადაგა, რომ რწმენა ის კი არ არის, რასაც ლაპარაკობ. რწმენა ის არის, რაც ერთი კვირის მერე იქნება შენ ცხოვრებაში. არ ჭირდება მე ასე მწამს, მე იცი როგორ მწამს, მე იცი ასე მწამს. არა, რაც გწამს, ის დადგება შენ ცხოვრებაში აუცილებლად. იმიტომ რომ რწმენა ის არ არის, რასაც ლაპარაკობ, რწმენა ის არის, რაც მოქმედებს, რაც გამოჩნდება. იცი, შენ შეიძლება გწამდეს, რომ ღმერთის ყოვლის შემძლეა, მაგრამ მოკვდე უიმედობაში. იმედგაცრუებული. შენ შეიძლება გწამდეს, რომ ძალიან მდიდარი ხარ. და ლაპარაკობდე ამაზე. მაგრამ ეს თავისთავად არ შეცვლის შენს რეალობას. ამიტომ ღმერთს უნდა რომ მარტო კი არ ილაპარაკო შენ რწმენის საკითხებზე და სხვაზე კი არ ილაპარაკო. ილაპარაკო არამედ ეს ჩანდეს და იყოს მოქმედი შენ ცხოვრებაში. მე გამახსენდა ჩვენს ეკლესიაში ყავდა ერთხელ ერთი სტუმარი, უკრაინელი პასტორი იყო ბაპტისტური ეკლესიიდან, შელესტუნი გვარად, სამთაობაზე რო ილაპარაკა იესონავეს შემდეგ. იყო სამი თაობა. იესონავეს თაობა, რომელიც თვითონ გაიარა ზღვაში, რომელიც მოსეს დროს ღმერთმა გაყო. წარმოგიდგენიათ, ორი კედელი წყლის აქეთ ხედავთ ეს კედელი დაახლოებით 6 მეტრის სიმაღლის არის. აქეთაც კედელი. წარმოიდგინეთ, რომ ესეთი რაღაც აქეთ იყოს წყლის კედელი, აქეთაც წყლის კედელი, ხედავ იქ თევზები როგორ დაცურავენ, შენ შუაში მიდიხარ. არაფერს არ უჭირავს ეს წყალი. გასაგებია? უბრალოდ ღმერთმა გააკეთა ისე რომ ორი კედელი აღმართა. წყლის დებრელებმა ამაში გაიარეს დიდება უფალს. იცით, იესონავეს თაობა ეს იყო ის თაობა, რომელიც თვითონ განიცდიდა ღმერთი რომ ყოვლის შემძლე იყო, ისინი ყოველ დღე ეხებოდნენ ამას. გახსოვთ იესონავესმა ერთხელ რაღაც სისულელე ჩაიდინა, ფანატიკური რაღაცა თქვა. დღეს რო ეს თქვა, ამაზე დაგცინებენ. იესონავესმა როცა იბრძოდა და მიხვდა რომ თუ არ დაამთავრებდა ბრძოლას დღეს, ხვალ შეიძლება ის მტერი შეკრებილიყო და დიდი ძალით წამოსულიყო, ამიტომ და ვეღარ ასწრებდა, ღამდებოდა. და ერთი რაღაცა თქვა, ადგა და თქვა, გაჩერდეს, მზე არ ჩავიდესო. და დედამიწამ შეწყვიტა ბრუნვა, ასტროლოგიურად რო ვთქვა. იმიტომ რომ მზე კი არ ამოდის და ჩადეს, დედამიწა ბრუნავს და უბრალოდ მზე სხვადასხვა ადგილზე ხვდება ამ დროს. გასაგებია? როცა დედამიწა აქ რო აანთო სინათლე და აქ ბურთი დაატრიალო, ის სინათლე ხან ერთ წერტილს მოხვდება, ხან მეორეს, ხან ზუსტად ესეა. მაგრამ თუ ბურთს გააჩერებ, ის სულ ერთ წერტილს უყურებს. გასაგებია? ზუსტად ესე იყო. იესონავესმა თქვა და დედამიწამ შეწყვიტა ბრუნვა. 1 საათით გაგრძელდა დღე. 1 საათით. რა სისულელეა. ესეთი რაღაცა როგორ უნდა თქვა. გავიხსენოთ, იგივე ელიას დროს იყო. ელიამ თქვა და 3 წელი არ იყო წვიმა. იესონავეს თაობა ეს იყო თაობა, რომელიც განიცდიდა და ცხოვრობდა ყოვლის შემძლე ღმერთთან ერთად. ისინი ცხოვრობდნენ და გრძნობდნენ და განიცდიდნენ, რომ ღმერთი იყო ცოცხალი, ღმერთი იყო ძლიერი, ღმერთი იყო მოქმედი, ღმერთი იყო ყოვლის შემძლე, ის იყო ფარი, ის იყო დაცვა, ის იყო მებრძოლი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ის იყო წმინდა. შემდეგი თაობა. იესონავეს შემდეგი თაობა, მათი შვილები. ესენი არ იყვნენ ურწმუნოები, მაგრამ ესენი იყვნენ იცი როგორი ხალხი, ჩვენაირები. ისინი ამობდნენ, ყოვლის შემძლე ღმერთი, რომელიც მოქმედებდა იესონავეს დროს. დღეს? კი, მაგრამ დაიღალა ღმერთი? აბა დღეს რატო აღარ არის?
ეს კითხვა არავის არ ებადებოდა. ისინი ღმერთმა რომელმაც გაყო წითელი ზღვა, ღმერთმა რომელმაც დაამარცხა ქანაანი, ღმერთმა რომელმაც გაგვამარჯვებია გოლიათზე, ღმერთმა რომელმაც, მაგრამ ის დღეს კი არ იყო, ის იყო წინა თაობებში, იესონავეს თაობაში. და ეს იყო თაობა, რომელიც ლაპარაკობდა ყოვლისშემძლე ღმერთზე დაწერილის მიხედვით. გასაგებია? გეცნობათ დამახასიათებელი თვისება. ჩვენ ვლაპარაკობთ ღმერთზე დაწერილის და მიხედვით. მაგრამ რეალობაში დაწერილის და მიხედვით მოქმედება ხშირად არ არის. ხშირად ეს არ არის. იცით რატომ არ არის? იმიტომ რომ არსებობს ხელის შემცვლელობა. არსებობს რაღაცეები, რაც მოშორებული უნდა იყოს. ამიტომ ამბობს წმინდა წერილი, მოვიშოროთ ყოველგვარი ტვირთიო და მოთბინებით გავიაროთ ჩვენ წინ მდებარე სარბიელი. იმიტომ რომ თუ არ მოიშორებ, შეფერხდება რაღაცეები. ბუნება ვერ იტანს სიცარიელეს. ნებისმიერი სიცარიელე უნდა იყოს შევსებული რაღაცით. როცა აღარ მოქმედებს სულიწმინდა, იბადება რელიგია. იცით რატომ? ვაკანსია აუცილებლად უნდა შეივსოს. სიცარიელე აუცილებლად უნდა შეივსოს. თუ სულიწმინდა არ მოქმედებს, მაშინ მშვენივრად უნდა იმოქმედოს. ამიტომ როცა აღარ არის ცოცხალი მოქმედება, ჩდება დოქტრინა, ჩდება წესი, ჩდება ჩვეულება, ჩდება რიტუალი, ჩდება რაღაც, რომელიც კომპენსირებს თითქოს იმ მოქმედებას, მაგრამ მკვდარს რომ მაკიაჟი გაუკეთო, შეიძლება ლამაზი იყოს, მაგრამ ის მაინც მკვდარი არის. მაკიაჟი მკვდარს არ აცოცხლებს. მეთანხმებით? ღმერთს კი უნდა რომ სხეული კი არ გავდეს ცოცხალს, ის ცოცხალი უნდა იყოს. ამენ. და ცოცხალი რომ იყოს, რწმენა უნდა იყოს ცოცხალი. რწმენა უნდა იყოს მოქმედი. ამიტომ გადაამოწმე შენი რწმენა. გადავამოწმოთ ხოლმე ჩვენი რწმენა. როგორია ჩემი რწმენა? პულსირებს ჩემი რწმენა. მოქმედია ჩემი რწმენა. სulis ჩემი რწმენა. ხასიათს სulis, დამოკიდებულებას სulis, ურთიერთობებს სulis, ჩემს თვისებებს სulis. სხვათა შორის ერთი რამე იცოდეთ. ყველაზე რთული პროცესი ჩვენს ქრისტიანულ ცხოვრებაში და მე რწმუნეთ რომ ეს ასეა. ყველაზე რთული არ არის განკურნება. ყველაზე რთული არ არის სასწაულები. ყველაზე რთული ჩემი ფორმირებაა. ყველაზე რთული სამუშაო სულიწმინდისა ჩემში, შენში, ჩვენში. ეს არის ჩემი ხასიათის ფორმირება. სასწაულები ერთმა ცხებულმა მამაკაცმა ერთხელ იქადაგა ეს თემა და მე მადლობა ღმერთს ამისთვის მე მის წიგნი წავიკითხე. ეს იყო ლესტერ სამრალი, მან დაწერა წიგნი გემშვიდობები დედამიწა, კარგი იყო შენთან შეხვედრა და იქ ამბობს ბოლო წინასწარმეტყველებას. ის ამბობს მოგიწოდებთ რომ არ ილოცოთ სასწაულებისთვის. სისულელია როცა სასწაულისთვის ლოცულობ. იცხოვრე ისე როგორც ღმერთს უნდა, სასწაული იქნება თამდევი. უბრალოდ ეცადე რომ შენი რწმენა იყოს ცოცხალი და ყველაზე რთული ზუსტად ეს არის. ისე რომ იცხოვრო როგორც ღმერთს უნდა მოხდეს ჩემი ფორმირება. გასაგებია? მე შემიძლია მოვახდინო იმიტაცია, არაფერიც არ შეიცვალოს, უბრალოდ რაღაცეები ვისწავლო. ჰალელუიას თქმა ვისწავლო. არის წმინდა ცხოვრების წესი. მოდი დამეთანხმეთ რომ ეს ასე არის. არსებობს წმინდა ცხოვრების წესი. არსებობს ლიტურგია, არსებობს მსახურების წესი და რაღაც. მე შემიძლია შევასრულო ყველაფერი და ესე იგი მე რა? ესე იგი დიდება უფალს ყველაფერი კარგად არის. სამწუხარო ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ეს გავს რომ მკვდარს გაუკეთო მაკიაჟი. მაკიაჟი მკვდარს კიდევ ერთხელ ვიტყვით, არ გააცოცხლებს. ის უბრალოდ მის ხრწნილებას დამალავს დროებით. ძალიან მცირე დროთი. თუმცა საბოლოო ჯამში სიკვდილი მაინც იჩენს თავს. ასე რომ ძალიან მინდა სწორედ ამ რაღაცეებზე ვილაპარაკოთ დღეს და სწორედ ეს თქვათ, ამიტომ გადავამოწმოთ ხშირად. მე არ მოუწოდებ სხვას, მე მინდა ჩემ თავში გადავამოწმო. ჩემ თავში გადავამოწმო. როგორია ჩემი რწმენა? მოქმედია ჩემი რწმენა?
შეიცვალა ჩემი რწმენა, შეცვალა რწმენამ ჩემი ხასიათი, შეცვალა რწმენამ ჩემი დამოკიდებულება. გავხდი სხვა. მე მახსენდება წლების წინ ახალი მორწმუნე ვიყავი. მაშინ ჯერ კიდე ყველაფერი დღესაც დასრულებული ჯერ არაფერი არ არის, იმიტომ რომ წმინდა მოციქული პავლე ამბობს, სანამდე დამკვიდრებული ვართ ამ სხეულში, ჩვენ განშორებული ვართ ღმერთის დიდებას. ერთი რამე იცოდეთ, სანამდე ჩვენ ამ სხეულში ვიცხოვრებთ. ძალიან ცუდი არის, როცა ადამიანები ამბობენ, რომ მე ასეთი ვარ. ოი. სწორედ ეგარ უნდა ღმერთს რომ ასეთი იყო. სწორედ მაგის შეცვლა უნდა ღმერთს. მე ასეთი ვარ კი არა, მე შევიცვლები ყოველ დღე. ღმერთო მე მინდა ვიყო ისეთი, როგორც შენ გინდა რომ ვიყო. და არა ისეთი, როგორც ვარ. და ხშირად ჩვენ მოგწონს ჩვენი თავი და კარგია რომ ასეთი ვარ. კარგია რომ მე ვარ ასეთი. არა ჩემო მეგობრებო. იცი ჩვენ ხშირად ბოდიში აზრე გავწყვიტე და ისევ დავბრუნდები ეგ. ჩვენ ხშირად მოგწონს თავი იმით, რომ ღმერთს უყვარ ვართ. კარგია რომ ღმერთს უყვარ ვართ. აუ ჩვენ ღმერთს უყვარ ვართ. დიდება უფალს. ამინ ღმერთს უყვარ ვართ. ამაში კარგი არაფერი არ არის. ღმერთს რო უყვარ ხარ, სულაც არ ნიშნავს რომ მას მოსწონ ხარ. ერთია რომ ღმერთს უყვარ ხარ და მეორეა რომ მას მოსწონდე. მე უპირობოდ მიყვარს ჩემი შვილები. მაგრამ ხშირად მათი საქციელი არ მომწონებია, განსაკუთრებით პატარაობაში. და მისჯია ხოლმე ისინი. მე როცა ვжиდი ხოლმე, მე მათთან ერთად ვტიროდი ხოლმე. მაგრამ იმიტომ რომ მიყვარს ისინი, უპირობოდ მიყვარს ისინი. მე მithქვია კიდეც, შენ რაც არ უნდა დააშაო, შენ მაინც ჩემი შვილი იქნები. შვილებს არავინ არ ირჩევს. ისინი მაინც ჩვენი შვილები არიან. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მათი საქციელი ჩვენ ყოველთვის მოგწონს. ასევეა ღმერთიც. ღმერთ ჩვენ უპირობოდ უყვარ ვართ. და წმინდა წერილი ამბობს, ისე შეიყვარა ღმერთმა ქვეყნიერება, მარტო მე კი არა. მარტო თავი შვილები კი არა. ღმერთმა ქვეყნიერება შეიყვარა და ისე შეიყვარა და იმდენად შეიყვარა, რა თავისი მხოლოდ შობილი ძემისა, რათა ყოველი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს, არამედ ჰქონდეს საუკუნო სიცოცხლე. იოანეს 3:16. გასაგებია? მაგრამ ეხლა ვთქვათ, რომ ღმერთს მოსწონს ქვეყნიერება? აღფრთოვანებულია ღმერთი ქვეყნიერები და არა, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ქვეყნიერებაზე არაფერი არ არის კარგი. რაც შეიძლება ღმერთს მოეწონოს. ღმერთმა ერები აყარა ისრაელის წინ. ისრაელი მათ ვერასდროს ვერ მოუგებდა ომს. ვერასდროს ვერ აიღებდა ისრაელი იერიხოს თავის ძალით. რა უნდა გაეკეთებია ისრაელს ისეთი, რომ იერიხონ დაენგრია. გამორიცხული იყო. მაგრამ ღმერთმა ერები აყარა მათ წინ. მაგრამ ზოგიერთი ერი არ აყარა სპეციალურად. და რატომ იცით? რომ ისრაელს ბრძოლა ესწავლა. რომ ისინი ესე კი არ შესულიყვნენ, ჩვენ ასე გვესმის ხშირად, რომ აღთქმულ მიწაზე შევდივართ, ისე ცეკვით. იმიტომ რომ წმინდა წერილი ამბობს, რომ ცათა სამეფო ძალით იღება და ძალის ხმეველნი, ვინც ამ ძალის ხმევას გაიღებენ. სხვათა შორის მაიკო ამბობდა, ვინც გაიმარჯვებს. რა თქმა უნდა ეს ასეა. ვინც გაიმარჯვებს, ის მიიღებს. ის კი არა ვინც მწონარა იქნება, ის კი არა ვინც ძილში და ხტუნაობაში გაატარებს ტრიჭინასავით. წმინდა წერილი ამბობს, ასე კი არა, არა, ვინც გაიმარჯვებსო, წმინდა წერილი ამბობს. ვინც გაიმარჯვებს, ის მიიღებს. იმის რომ გაიმარჯვო უნდა იბრძოლო. ერთმა ქალბატონმა, კარგი მქადაგებელია, ჯოის მაიერი, დაწერა ესეთი წიგნი, გონება ბრძოლისველი. არა მარტო გონება არის ჩვენი ბრძოლისველი. ჩვენი ბრძოლისველი მე არის მთლიანად. ჩემი პიროვნება არის მთლიანად. ეს ბრძოლა არ არის გარეთ. გარეთ ბრძოლები ადვილი მოსაგებია ძალიან. გარეგანი ბრძოლები ძალიან ადვილი მოსაგებია. თუ შენ შინაგანს მოუგებ ბრძოლას, შენს მეს თუ მოუგებ ბრძოლას, გარეგანი ბრძოლები ძალიან ადვილი მოსაგებია. დამეთანხმეთ რომ ეს ასეა. შეგიძლია თქვა ამინ? კარგია რომ ამბობ ამინს, მაგრამ ხშირად ჩვენ ვნებდებით ხოლმე და კონფორმისტები ვხდებით ხოლმე ამ შინაგან ბრძოლაში. ჩვენ ვიღლებით ხშირად ამ ბრძოლით
და ამიტომ არც სასურველს ვასახებთ არსებულად და მოთ ყველაფერი კარგად არის მე უკვე всё მე გავიმარჯვე მე ღმერთმა მითხრა შენ ესხარო და ვამბობ ჩემი ბრძოლა მოგებულია ბოლო ამოს უნთქვამდე სანამ შენ ფილტვებში არსებობს აერი იცოდეს ბრძოლა არ დამთავრებულა ეს ბრძოლა არ დამთავრებულა და შენს მოწინააღმდეგეს ვინ ჩვენ მოწინააღმდეგე ყავს 1000-ნაირი მეთოდები აქვს მე მინდა ისევ დაუბრუნდე და გავაგრძელოთ როგორია შენი რწმენა ამას დღეს ლოცვით მსახურებაზე გავიხსენე როცა ეკატერინბურგში ვიყავი მითხრეს რომ ჩავიდოდი უნდა მემსახურა ეკლესიაში აქედანვე დავიწყე მზადება ავირჩიე რაღაცები მეთქი აი ეს აი цаრიელი ვარ ჩავედი და არ ვიცი რაზე უნდა ვილაპარაკო უკვე მსახურე ხვალ მსახურება არ ვიცი რაზე უნდა ვილაპარაკო იმიტომ რომ გრძნობ ღმერთი არ მაძლევს რაღაცნაირად საერთოდ მინდოდა მეთქი უარს ვეთქვი რა მეთქი არ ვილაპარაკებს და ღამე როცა დავიძინე ღმერთმა მითხრა ილაპარაკე ერთ რაღაცაზე აი უბრალოდ მითხრა ყურში კი არ მელაპარაკ მე გრძნობდი ამას ღმერთმა დაიწყო ჩემს სულთან ლაპარაკი მარტივი ჭეშმარიტებები ზოგიერთი ჭეშმარიტება იმდენად მარტივია რომ ბევრს არ ესმის იმდენად პატარა არის და იმდენად მარტივია რომ არ ესმის უბრალოდ განა არ ვიცით ის ვიცი ზეპირად გეტყვი მოსმენილიც მაქვს ვიღაცამ შენ რა პატარა ბავშვი ხوار რამდენჯერ მომისმენია მე რამდენჯერ მithქვია მე რა პატარა ბავშვი ვარ განა არ ვიცი მაგრამ ოი ყოველ ფეხის ნაბიჯზე ნახავ რომ ეს ვიცი საერთოდ არ მოქმედებს ეს ვიცი საერთოდ არ მოქმედებს მე მინდა მათესახარებაში თუ გადაშლით მერვე თავს იქ არის მოთხრობილი 100 თავის მონის განკურნებაზე მე აღარ დავიწყებ ახლა ამის წაკითხვას უბრალოდ ყველა მიცით ეს მდგომარეობა ერთ-ერთი მაგალითი რწმენისა როცა უფალმა თქვა ასეთი რწმენაო მერვე თავის მეათე მუხლიდან არის მეათე მუხლში წერია ეს რომ გაიგონა გაუკვირდა იესოს და უთხრა მათ უკან რომ მიხვებოდნენ ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ ისრაელშიც ვერ პოვე ასეთი რწმენა არა და მოდი ავიღოთ სიუჟეტი ვინ არის ასისთავი რაბინი ეპისკოპოსი მოღვთელმთავარი მოციქული ვინ არის ასისთავი ასისთავი საერთოდ არავინ არ არის წარმართია ებრაელი არ არის რომ საერთოდ წარმართს ებრაელს წარმართთან ურთიერთობა უწმინდურობად ეთვლებოდა მასთან პურის გატეხვა არ შეიძლებოდა წარმართისთვის ვინ ილოცებდა გამორიცხული იყო ეს თუ გახსოვთ რა პასუხი გასცა იესომ ქანაანელ ქალბატონს როცა მოვიდა და შვილი მყავს ავადო უთხრა რა უთხრა მე შენ სამცალია შენთვისო უთხრა მე მოვედი ისრაელის დაკარგული ცხრების შესაგროვებლად და კარგი არ არის შვილებს წაართვა და ძაღლებს გადაუყარო რა უხეში პასუხია ხო ეს იმდროინდელი ჭეშმარიტება იყო უბრალოდ ეს მაშინ ესე იყო ახმოვი და ასისთავმა გაუგზავნა ხალხი თვითონაც კი არ მივიდა გაუგზავნა ხალხი და უთხრა ჩემი მონა იტანჯებაო დიდი ხანია და ქრისტემ შეუთვალა მოვალ და გამკურნაო ასისთავი ეუბნება არა ვარ ღირსი რომ ჩემ სახში შემოხვიდე ანუ მან ის კი არ ეს აი ქანაანელი ასულის და იესოს დამოკიდებულება და საერთოდ მოდი ავიღოთ წარმართების დამოკიდებულება ებრაელთან იცით დღეს რამდენი ადამიანი ღიზიანდება რამდენი პოსტი ისა იწერება აი ნახეო რას ამბობენ რაბინები მართლა არის ეს რეალობა რაბინები მართლა ამბობენ რომ ისრაელი მეფეერი ეს მესიანისტური შეხედულებაა მათი შეხედულებაა მათ ასე ჯერათ მათი ინტერპრეტაციაა წმინდა წერილის მათ ჯერათ რომ მესია როცა მოვა და მესიანისტური სამეფო როცა დამკვიდრდება ისრაელი იქნება მეფეერი ზოგიერთი სხვა ერები მთლიანად განადგურდებიან ხოლო ის ერები რომლებიც კონფორმისტები გახდებიან ანუ შეურიგდებიან და ცნობენ ისრაელის რჩეულობას ისინი იქნებიან მსახური ერები თავიანთ დიდებას მიიტანენ იერუსალიმში გასაგებია ეს არის მესიანისტური შეხედულება ამას ზოგიერთი ჩვენი ფანატიკოსი ეგრეთ წოდებული რა ვიცი ღვთისმეტყველები აზიარებენ და ნახეთ ანტიქრისტეს გამეფება უნდა თუ ამათ და იქამდე მივედით უკვე და იქამდე მივიდნენ ამბობენ რომ ებრაელები კი არ არის ღმერთისერი სინამდვილეში ეს საქართველოა თურმე იესო ქრისტე ქართველი ყოფილა
და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ღიზიანდება, როგორ შენ ასე მიყურებ მე? შენ უპირატესი გონია შენი თავი ჩემზე? წადი დაიკარგე ვინ ხარ? საერთოდ თქვენ ვინ ხარ? იცი ვნახე უამრავი ადამიანი დაბრუნდნენ ისრაელიდან, ისრაელის მტრებად. როგორ მოგვექცნენ, როგორი დამოკიდებულება ქონდათ, ეგენი ხო ხალხი არ არის. ღმერთმა ყველა დაიფაროს, რაც არ უნდა მოხდეს. წმინდა წერილი ამბობს, განა უარყო ღმერთმა თავისი, არამც და არამც პავლემოცკული ამბობს. დაუკვირდით, იესო არ ვიცი იქ რა მოხდა, რომ გაიგო და მოუყვნენ ასის თავზე და უთხრეს, რომ მან ბევრი სიკეთე გაუკეთა ჩვენს ერთსო და ჩვენ ხალხს. იესომ თქვა, მოვალ და გამკურნაო. ასის თავი აღიარებს ებრაულ პოზიციას თავის თავზე. ის ამბობს, მე არ ვარ ღირსი, მე არ ვიმსახურებ, რომ ჩემ სახლში მოხვიდე. მე არ ვარ ამის ღირსი. იმიტომ რომ თქვენი რწმენა ამბობს, რომ შენ არ გაქვს უფლება ჩემთან ერთად მოხვიდე, ეს შენ გაგაუწმინდურებს. მაგრამ მე ეუნებ ერთ რაღაცას და ამაზე გამიმახვილება ღმერთმა ყურადღება. მე ძალაუფლების ქვეშ მდგომი კაცი ვარო. დაუკვირდი? მე ძალაუფლების ქვეშ მდგომი კაცი ვარ და ჩემ ხელქვეით მყავს ხალხიო. ვეუბნები და რა? მიდისო. ვეუბნები წადი და მიდის, ვეუბნები მოდი და მოდის, მონას ვეუბნები გააკეთე და აკეთებსო. და არ არის საჭირო ჩემთან მოსვლა, შენ უბრალოდ თქვი, ყველაფერი ისე იქნებაო. იესოს გაუკვირდაო ასწერია, მეათე მუხლი ამბობს. მერვეს მეათე. ეს რომ გაიგონა, გაუკვირდა იესოს და უთხრა მათ ვინც უკან მოყვებოდა, ანუ თავის მოწაფეებს. ისრაელშიც ვერ პოვე ასეთი რწმენა. როგორი რწმენა? როგორი იყო ამ კაცის რწმენა? ამ კაცის რწმენა იცი როგორი იყო? რაღაცა ის კი არ იყო რამე ისეთი ჟრუანტელი, რაღაცა არა. ელემენტარული, ძალიან ელემენტარული, მარტივი ჭეშმარიტება. სწორად ქონდა ძალაუფლების პრინციპი დანახული. მეტი არაფერი. უბრალოდ სწორად ქონდა ძალაუფლების პრინციპი დანახული. მან თქვა, ვეუბნები და მიდის. რომელსაც დღეს ჩვენ ვერ ვახცევთ ვერანაირად. ეუბნები არ მიდის. იცი რატო? არ აგიხსნია და არ განგიმარტია, რატო უნდა წავიდე. ეუბნები მოდი და არ მოდის. უფლება არ მაქვს, არ მოვიდე. დღეს ყველა მიცის თავისუფლება. დღეს კატებს მეტი უფლება, კატებმაც იციან უკვე თავისუფლება და ძაღლებმა. უფლება აქვს ყველას. ყველა მიცის დღეს თავისუფლება. მე არ მაქვს უფლება. იცი, აი ეს არის ზუსტად ის მომენტი, როცა ეს კონფორმიზმი დგება ჩვენ ცხოვრებაში. იმიტომ რომ მე ვიწყებ ჩემი უფლების გამოყენებას და არ ვლაპარაკობ იმაზე, რა პასუხისმგებლობა მეკისრება. მე წმინდა წერილი ამბობს, მე ძალაუფლების ქვეშ მდგომი კაცი ვარ. როცა მე მეუბნებიან, მივდივარ. და როცა მეუბნებიან, მოდი მოვდივარ. რა ვიცი ახლა სწორად მითხრა წადიო? ეს შენი გადასაწყვეტი არ არის, ჩემო მეგობარო. იცი დღეს რატო ხდება პრობლემა ჩვენში? იმიტომ რომ ეჭვი მეპარება, როცა მითხრა ჩემს ზემოთ მდგომა, ვინც ღმერთმა დაადგინა ჩემს ზემოთ. როცა მითხრა წადიო, ეჭვი მეპარება, სწორად მითხრა თუ არა. ამიტომ გადავწყვიტე გამომეკვლია და ჩემი მოქმედება განსაზღვრა არა მისმა ნათქვამმა, არამედ ჩემმა გამოძიებამ. გასაგებია? მე ჩავთვალე რომ არასწორად მითხრა და არ წავედი. მაგრამ გაგიგიათ ერთი ქართული ანდაზა, ყველა თავის საფლავში წვებაო. შენ სხვის მაგივრად არ დაგმარხავენ, არც მე. გამორიცხული არის. ყველა საკუთარი თავისთვის ჩააბარებს ანგარის ღმერთს. ამენ? თუ იმან არასწორად გითხრა, შენ არავინ მოგთხოვს პასუხს მის ნათქვამზე. მაგრამ ერთია, ამ კაცმა შეაფასა ერთი რაღაც და მოდი ვთქვათ, როგორია შენი რწმენა? მე ძალაუფლების ქვეშ მდგომი კაცი ვარ. ჩემს ხელქვეით მყავან ადამიანები. მე ვეუბნები, წადი და მიდიან. მოდი და მოდიან. ой,
თურმე რა ყოფილა, რაში ყოფილა საქმე? თურმე რწმენა რა არის? როცა მეუბნებიან წადიო, მივდივარ და როცა მეუბნებიან მოდიო, მოვდივარ. ეს არის რწმენა. აი მარტივი ძალიან მარტივი, მეტი არაფერი. გასაგებია? ქრისტემ თქვა ერთხელ, რომ თუ არ იქნებითო როგორც ბავშვებიო, ვერ შეხვალთ სასუფეველში. რა აქვს ბავშვებს განსაკუთრებული, იცით? მარტივად იღებენ. ყველა, იცი, და ბავშვს როცა ეუბნები, აი მე ჯიბეში სპილო მყავს. ის მაჩვენე. იმას გა შანსი არ არის. კაი რა არის, მელაპარაკები. აი არის რაღაც სიწრფელე. არის რაღაც ისეთი მიმდობია, იცი? ის იღებს იმას რაც არის. აი ბავშვი რატო უნდა წავიდე და როცა ადამიანი ასე იწყებს მსჯელობას, ის უკვე ბავშვობას კარგავს და სხვა რაღაცაში გადადის. უკვე გადადის იმ გარდამტეხ რაღაცაში, როცა უკვე ჭიდილი იწყება საკუთარ თავსა და საკუთარ ხასიათებს შორის. ეს ძალიან ისეთი მომენტია. იცი, ხშირად უნდა დავიწყოთ გადამოწმება და ვთქვათ, როგორია ჩემი რწმენა. ქრისტემ თქვა ასის თავზე, ასეთი რწმენა. ლუკას სახარების მე-7 თავში ამბობს, ასეთი დიდი რწმენაო. ასეთი დიდი რწმენა. იესომ ეს რწმენა შეაფასა დიდად და თქვა ეს დიდი რწმენა. და რა იყო ამ რწმენაში ასეთი დიდი? რა ქნა, მთები გადაადგილა, წყალი მოიყვანა უდაბნოში, თუ რა გააკეთა? აი მოსემ ხო დაარტყა კლდეს და წყალი გადმოსკდა. სხვადასხვა იცით რომ მოსემ მაგის გამო სასჯელი მიიღო, ორჯერ დაარტყა. აი მთაზე კლდეს დაარტყა და წყალი გადმოსკდა. ზღვა გაიყო. და იესომ ეს ყველაფერი იცის და ამას ის თამა რა გააკეთა? უბრალოდ თქვა, არ არის საჭირო ჩემთან მოსვლა, თქვი და ისე იქნება ყველაფერი. იმიტომ რომ რაღაცა შეაფასა სწორად და იესომ ამბობს, ასეთი დიდი რწმენა ისრაელშიც არ მინახია. ვაუ! მარტივი ჭეშმარიტება. განა ეს ადგილი არ ვიცი, ჩვენ ზეპირად ვიცით. განა ის არ ვიცით რა არის რწმენა, ზეპირად ვიცით. განა ძალაუფლებისა და მორჩილების თემა არ ვიცით, ზეპირად ვიცით. საზეპირო მუხლებიდან დაწყებული, მაგრამ ხშირად, მაგრამ ხშირად ზუსტად აქ ვიჭედები. იმიტომ რომ ერთია მწამს და მეორეა მოქმედებები. და ღმერთს უნდა რომ რწმენა და მოქმედებები ძალიან ახლოს იყოს ერთმანეთთან. ღმერთს უნდა ეს არის ყველაზე გულმოდგინე შინაგანი მუშაობა, რომ ეს მოქმედებები მიუახლოვდეს და ერთმანეთს დაემთხვას. რწმენა და მოქმედება. რწმენა და მოქმედება. მეორე კორინთელების წერილი, წეხან წავიკითხეთ. მე მწამს და ვმოქმედებ. მწამს და რწმენიდან გამომდინარე ვლაპარაკობ და რწმენიდან გამომდინარე ვმოქმედებ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. წმინდა წერილი ამბობს, გქონდეს ღმერთის რწმენა. რწმენა თავის თავში გულისხმობს, თუ ამის და შესაბამისად ცხოვრობ. შეუძლებელი ზღვარი იშლება. შეუძლებელი აღარაფერია. მე ბანაკში ვილაპარაკე, ვინც იქ იყავით, ვინც არ იყავით, არ ვიცი მოისმინე თუ არა, დაიდო თუ არა, ესთება არ ვიცი. და მარკოს სახარების მე-9 თავში 23 მუხლიდან, როცა უთყვიდა ყრუსულით შეპყრობილი მოიყვანეს იესოსთან, მამამისმა რო უთხრა, თუ კი რამე შეგიძლიაო. ძველი თარგმანი ამბობს, რომ თუ კი რამე ისა ქრისტე პასუხობს, ეს კაცი ეუბნება, თუ კი რამე შეგიძლია, შეგვიწყალე და დაგვეხმარეო. და იესო პასუხობს ძველ თარგმანში, თუ კი რამე შეგიძლია, მორწმუნისათვის შესაძლებელია ყველაფერი. იცით ახალ თარგმანში როგორ წერია? აი ეს ადგილი გახდა ჩემი მაპროვოცირებელი. ახალ თარგმანში წერია, თუ შეძლებ რომ ირწმუნო, ყველაფერი შესაძლებელია. ანუ თუ კი რამე შეგიძლია კი არა, თუ შეძლებ რომ ირწმუნო. რწმენა შეუძლებელი ზღვარის წაშლას გულისხმობს თავის თავში. შენ თუ შეძლებ რომ ირწმუნო. შენ თუ შეძლებ რომ ამის და შესაბამისად იცხოვრო. და ეს რო დადგეს, ეს თავისთავად რა არის იცი ჩვენი პრობლემა? ჩვენ ჩავთვალეთ რომ რწმენა რა არის? უბრალოდ დაიჯერო. ეს არის რწმენა. იმიტომ რომ ებრაელების 11-1 გვაძლევს ამის საშუალებას. რწმენა არის მტკიცე დარწმუნება იმაში, რასაც ვიმედოვნებთ და დასტურება იმისა, რასაც ვერ ვხედავთ. მოდი ავიღოთ ახლა მარკოს სახარების 11:23. მარკოს სახარების 11:23 ამბობს, გქონდეს ღმერთის რწმენა, თუ ეტყვი ამ მთას, აღმოიფხვერი აქედან და ზღვაში გადავარდიო
დაგემორჩილებაო. გასაგებია? ჩვენ გავიგეთ ასე, და არ ირწმენა, რწმენა არის მტკიცე დარწმუნება იმაში, რაზედაც ვიმედოვნებთ, და დასტურება იმისა, რასაც ვერ ვხედავთ. მე მტკიცე დავრწმუნდი, რომ ეხლა ეს მთა უნდა მოიფხვრეს აქედან და გადავარდეს ზღვაში. გასაგებია? ამიტომ მე ხშირად მომისმენია, შენი აზრები კი არ უნდა უთხრაო, ღმერთის სიტყვა უნდა უთხრაო. მე ავიღე ღმერთის სიტყვა და ვეუნები ამ მთას, ეს მთა შეიძლება ჩემი რაღაც პრობლემა არის. იესო ქრისტეს სახელით მე გიბრძანებ შენ, აღმოიფხვერი აქედან. არაფერიც არ ხდება. ერთხელ ერთმა ქალბატონმა გადაწყვიტა, რომ ეს გამოეყენებინა პრაქტიკაში. წავიდა, აღმოირჩია ერთი პიროვნება, რომელიც მთელმა ქალაქმა იცოდა, რომ დავრდომილი იყო, იმის შეზღუდული, უნარშეზღუდული იყო, ეტლით გადაადგილდებოდა. წავიდა, მივიდა მასთან. აიღო წმინდა წერილი, დადგა მის წინაშე და უთხრა: იესო ქრისტეს სახელითო, მე გიბრძანებ შენ, გადი მაგისგანო. დააკვირდა ცოტა ხანს, არაფერი არ მოხდა. მეორედ ხმას აუწია უფრო: იესო ქრისტეს სახელით გიბრძანებ შენ, გადი მაგისგან. არაფერი არ მოხდა. ყვირილი დაიწყო იესო ქრისტეს სახელით. ფეხების ბაკუნი დაიწყო. ბოლოს თურმე ხვეწნაზე გადავიდა. ნუ შემარცხენ გეხვეწები, გადი მაგისგან, ხალხი მიყურებს. არაფერი არ მოხდა. და რო არაფერი არ მოხდა, დაბრუნდა და ხედავთ, რომ ეკლესიაში აღარ დადეს. რო გამოვიკვლიეთ ისა, გაბრაზებული იყო ღმერთზე, ღმერთმა მიღალატაო. უბრალოდ აი ის კურიოზები დგება, მე კი არ გეუნევით, რომ ეს არ უნდა მოხდეს. საერთოდ რო ჩვენ რო გონია, რომ რწმენა არის, დავიჯერებ და მორჩა. რწმენა არა, თუ შეძლებ რომ ირწმუნო, რო შეძლო რომ ირწმუნო, რწმენის პრინციპები უნდა მიიღო. რწმენამ მოქმედებები უნდა გამოიწვიოს. იმიტომ რომ ამ კაცმა თქვა, რა იცი, მე ერთი რაღაცა ვიცი, მეუნებიან მივდივარ, მეუნებიან მოვდივარ. აი ეს არის რწმენა. როცა მეუბნებიან, ვემორჩილები, ეს რწმენა მე მწამს, მე კი არ მერევიან, კი არ მომერივნენ, კი არ დამიმტკიცეს, კი არ ჩამახედეს ყველაფერში, ყველაფერი კი არ ვისწავლე და ყველაფერი კი არ გავიგე. იცი როდის დაგემორჩილები, როცა ყველაფერს გავიგებ. არა. მე ვემორჩილები რწმენის გამო. მწამს და ვემორჩილები. მწამს და წავედი, მწამს და ავიღე, მწამს და მოვედი, მწამს და გავჩუნდი, მწამს და ბოდიში მოვიხადე. და ეს არის ის წვრილმანი რაღაცეები. სხვათა შორის ერთი რამე, როგორ უნდა შეჭამოსპილო? ნელ-ნელა. ეს რწმენის სავარჯიშოა, იმისთვის რომ გაიმარჯვო, უნდა ივარჯიშო. მე მქონდა ბანაკში ვილაპარაკე თემაზე, გამოყვებე შენი რწმენა, რწმენას ყვება ჭირდება. რწმენა უნდა ყვებო. რწმენა უნდა გაზარდო შენში, რწმენაში უნდა ივარჯიშო, ეს ჩვეულებრივი რაღაცაა. და ერთ დროს ნახავ. იცი სხვათა შორის ერთი რამე იცოდეთ, ერთი ადგილი არის წმინდა წერილში. ეხლა არის მეორე საკითხი. ესე იგი ჩვენ რაღაცა პროცესში უნდა ჩავერთოთ და როდესღაც შევძლებთ. მეგობრებო, ერთი რამე იცოდეთ. ქრისტემ რო თავისი მოწაფეები ნავში აიყვანა და თვითონ რო გაგზავნა და დიდი ღელვა რო ამოვარდა, გემს რო ჩაძირვით ემუქრებოდა. გახსოვთ? და რო დაინახა პეტრემ, რო ქრისტე მოდის ტალღებზე, გახსოვთ? რო უთხრა, რომ შენ თუ ქრისტე ხარ, მიბრძანე რო წყლიდან გადმოვიდეო. და რო გადავიდა და თვითონაც გაიარა წყალზე. და მერე რო ტალღებს მიაქცია ყურადღება და ჩაძირვა დაიწყო. ქრისტემ მცირედ მორწმუნე, რატო შეეჭვდი ჩემშიო უთხრა. და როგორც კი ქრისტე ნავზე ავიდა, როგორ წერია? ნავი არ დაწყნარდა. ნავი მყისვე აღმოჩნდა ნაპირზე, როგორ? ნავმა ნელ-ნელა კი არ გაცურა და ამ ტალღებში წვალებით მივიდა, არა, უცებ აღმოჩნდა ნაპირზე. არის მომენტები ჩვენ ცხოვრებაში. შეიძლება არც ძალა მეყოს, არც ასაკი მეყოს, არც გამოცდილება მეყოს, არც არაფერი, მაგრამ რო ხედავს ღმერთი პროცესს, რა პროცესშიდაც ვარ ჩართული, შეუძლებელს ღმერთი იღებს თავის თავზე. გასაგებია? მაგრამ არასდროს და არასდროს ღმერთი თავს არ გამოგაყენებინებს.
მე რო ვაკვირდები ადამიანებს იმას, ხშირად მგონია, რომ ესენი კარნახობენ ღმერთს რა უნდა გააკეთონ. ღმერთო მიდი, დიდება ვადიაკ, დიდება უფალს, ეხლა ნახავ ღმერთის სასწაულს. ესეთი დამოკიდებულება, ეს დიდი სიუხეშია ღვთის წინაშე. დიდი სიუხეშია. ამიტომ რწმენა ეს არ არის შენ რო აი მე რო ვაკვირდები ხშირად ჩვენ მოქმედებებს, მგონია რომ ღმერთები ჩვენ ვარ და ის არის მსახური. ის დარბის ჩვენ სირგვლივ და ჩვენ აკეთებს იმას, რაც ჩვენ გვინდა. ღმერთო ეხლა უნდა გავკურნო, ღმერთი გკურნავს, ღმერთო ეხლა ესნა, ღმერთი გვაქვს, ღმერთო ეხლა ესნა, ღმერთი. აუ, იცით, მოდი არ ვიყოთ ესეთი უხეშები და ვივარჯიშოთ იმაზე და ვეცადოთ როგორია ჩემი რწმენა. რა მწამს მე? ეს ძალიან სერიოზული პირველ რიგში რწმენა ჩემს მისდამი დამოკიდებულებებს ცვლის. რწმენა მაჩვენებს ვინ არის ის ჩემთვის. რწმენა ამას ხსნის. რწმენა ცვლის ყველაფერს, ცვლის შინაგანს, ცვლის სხვათა შორის ამ ბოლო დროს გავიდა ფილმი პავლე მოციქული, რომელმაც სიმართლე გითხრათ ძალიან შემძრა რა. მადლობა ღმერთს, არ ვიცი რეჟისორს საიდან ქონდა ესე დანახული და რატო ქონდა. როცა მივიდნენ რომში პავლე მოციქულის გასათავისუფლებლად, იყვნენ ადამიანები, ვინც თვლიდნენ, რომ პავლე ცოცხალი უფრო ჭირდებოდა ღმერთს. მივიდნენ აიღეს ციხე ბრძოლით. მივიდნენ პავლეს კამერაში, ეუნევიან წამოდი, ღმერთს უნდა რომ ცოცხალი იყო, წაუძეხი წინ შენერს. პავლე დგას კამერაში და ეუნება. ძალადობა და ქრისტიანობა? მე ასე არ მირწმუნეა. არ გაყვა, ციხეში დარჩა. ეს არ ჩანს ახალ აღთქმაში. მაგრამ რწმენა ცვლის შინაგანს და შინაგანი ცვლილებები ამარცხებს სამყაროს. ქრისტემ თქვა, ქრისტეს არ უთქვია პრობლემები არ გექნება წუთი სოფელშიო, მან თქვა, ჭირი გექნებათო. ჭირი გექნებათ. პრობლემები შეგექნებათ. ქვეყნიერებაში შეეცდება პრობლემები შეგექნებათ, მაგრამ გამაგრდითო. მე ვძლიე უკვე ქვეყნიერებას და მე თუ ვძლიე თქვენ ძლევთ. თქვენს გაიმარჯვებთ. გამარჯვება ბრძოლის გარეშე არ იქნება. მაგრამ ამ ბრძოლაში ღმერთი მოგცემს გამარჯვებას. მაგრამ თუ საკუთარ თავზე ვერ გავიმარჯვებ, მე გარეთ ვერასდროს ვერ გაიმარჯვებ. ყველაზე დიდი მოსაგები ბრძოლა მე ჩემ თავთან, ჩემ შინაგანთან და ყველაზე მწარე ბრძოლა ეს არის. ყველაზე სასტიკი ბრძოლა ეს არის. ამიტომ მეგობრებო, მე დღეს არ მილაპარაკნია რაღაც ისეთი ემოციური თემა, არ მილაპარაკია ისეთი რაღაც გამოცხადება, მე გითხარით ძალიან მარტივი რაღაც. როგორია შენი რწმენა? გადამოწმე მარტივ რაღაცებში, ერთი შეხედვით მარტივ რაღაცებში. დაუწერე ნიშნები და მიხვდები, რომ საშრომია რაღაც. მე მინდა, იცით, არის ესეთი მდგომარეობა. საულს რო ჩააცვეს დავითის აბჯარი. ისა პირიქით, დავითს რო ჩააცვეს საულის აბჯარი. ხო? დავითმა თქვა, ასე ვერ ვიბრძოლებ. ასე რო გავიდე მომკლავს. იცი ჩვენ ხშირად ვიცმევთ რაღაცის. მე შემიძლია პასტორის აბჯარი ჩავიცვა. იცი პასტორი რაღაცას გულისხმობს თავის თავში. მაგრამ მნიშვნელოვანი ის კი არ არის რა გაცვია. მნიშვნელოვანი ის არის ამის შიგნით რა არის. დამას მარტო ღმერთი ხედავს. და მე ვიცი. ამიტომ ყველაზე დიდი სიბინძურე მიმაჩნია ამ სამოსელის გამოყენება. ღმერთს უნდა რომ სამოსელი კი არ განსაზღვრავდეს, თანამდებობა კი არ განსაზღვრავდეს ჩემს მეობას. ღმერთს უნდა რომ ჩემი მეობიდან გამომდინარეობდეს ზუსტად ეს რაღაც. ესაგებია? იმიტომ რომ სამოსელი ვერ დაამოწმებს შენზე. სამოსელი ვერ მოგიტანს გამარჯვებას. მაგრამ თუ ღმერთი არ დაამოწმებს, გამარჯვება არ იქნება. მაგრამ თუ ღმერთი დაამოწმებს, შეიძლება ქრისტემ გადადო ზედა სამოსელი და ფეხების ბანვა დაიწყო. შეუფერებელი საქმე მისი თანამდებობისთვის. საერთოდ არ შეეფერებოდა, რასაც ქრისტე აკეთებდა, ეს არ შეეფერებოდა მის ზედა სამოსელს. ამიტომ გადადო ზედა სამოსელი
და დაიწყო იმის კეთება, რაც მას არ შეეფერებოდა. დიდება უფალს, მაგრამ ღმერთი მოწმობს მასზე და ამბობს, ეს არის ჩემი საყვარელი ძე. მას უსმინეთ. თქვენ ნუ კი ასმენინებთ, მას უსმინეთ. მოდი ეს სიტყვა დავიმახსოვროთ. ეს არის ჩემი საყვარელი ძე, მას უსმინეთ. მას უსმინეთ. ის ამბობს, რომ თუ ნედლხეს ასე მოექცნენ, ხმელს უარესად მოექცევია, მაგრამ გამაგრდი. გამარჯვება მაინც შენსკენ არის. თუ მოითმენ, თუ გაივლი, თუ მოერევი შენს თავს, თუ ამ ძვლებში მტვრევას მორჩები, ჩვენ თავს ვერ ვერევით. ისეთი რაღაცები ხო მარტივია, რო თქვა, რომ მიხვდი, ხო ელემენტარულია, შემეშალა, ხო თქვა ბოდიში. არა, მე რო დავაშავე, მაინც შენ ბრალია. როგორც ადამმა. შენ არ მომიყვანე, ევა, მე რა შუაში ვარ. ევა, მე რა შუაში ვარ, გველი შენ არ შექმენი? ეს ჩვენი ბუნებაა, მეგობრებო. და ღმერთს უნდა რომ ამის მიღმა აი აქ მოვიპოვოთ გამარჯვება. აქ თუ მოვიპოვებთ გამარჯვებას, გარეთ მე უფრო ადვილია გამარჯვებების მოპოვება.